ჯერ აი ამ სააკაშვილის მომხრეების მე ერთ სიმართლე რო გითხრა გარკვეულწილად აი მქონდა სხვანაირი გზნობები მაგრამ აი ზოგჯერ აი ეს სააკაშვილის მომხრეებია ხო ეს ნანუკები და მანუკები და ისინი რა ქვია ეს ადამიანები და მაგრამ ზოგჯერ რო შევხედავ ამ საცოდავებს აი რო როგორ ერთს ლაპარაკობენ როგორ მღერიან აი მე უკვე ეს გარკვეული გზნობა რომ უნდა დაისაჯონ უნდა ესე იგი კანონის წინაშე პასუხი აგონ ეს ვცელდება რა თქმა უნდა მაგათ ლიდერებზე და არა უბრალო ადამიანებზე მაგრამ ეს ლიდერებზე ზოგჯერ ისეთი შეგრძნება მაქვს რომ სიბრალული შეგრძნება მაქვს ანუ ისეთი განცდა მაქვს რომ აი საცოდავები არიან აი ხა შეხედეთ ეხლა ამ ვიდეოს და ნახეთ ხა საცოდავები არ არის ხა ესენი ეხლა რა უნდა თქვას რა ეხლა მეგი გოცირიძე და ეს ქალბატონი კახელი ქალბატონი ჩემო პატარა მიშიკო შენ გინაცვალე აი რა უნდა თქვა ეხლა ამ ამ ხალხზე აი მაინტერესებს რა უნდა თქვა აი საცოდაობა არის და აი არ ვიცი აი ეს არის სენი აი როგორც ეხლა ცოფისგან ადამიანი არ იკურნება ძვირფასო ტელემაყურებლებო ასევე სააკაშვილის სინდრომიდან არ იკურნება ადამიანი აი თუ შეგეყარა ცოფი აი აღარაფერი აღარ ხშვილის, არც წამალი, არც ვაქცინა, არც არაფერი. თუ ხარ სააკაშვილის მომხრებს, დამთავრებულია შენი ამბავი. განუკურნებელი სენი ხარ. ვეღარ განიკურნები. ამიტომ ჩვენი ვალია, რომ შემდგომში ადამიანებიც არ გაცოფდნენ და არ განაცდნენ. აი ეს არის ჩვენი აუცილებელი მოვალეობა, რომ მომავალი თაობა მაინც დაიცვათ გაცოფებისაგან.